ქუთაისელებო და იმერლებო, გვინდა რომ სულით და გულით მოგიწვიოთ. პირველად იხსნება ავტო შოურუმი ქუთაისში და ვთხოვ მთავრობის წევრებიც მოვიდნენ და ვნახოთ, დავათვალიეროთ ჩვენი ავტომობილები. ესეთი ავტომობილები თბილისშიც არ დადის. მოდი, ეს რა ავტომობილია? ჩანგან იუნიკი. ხო არის ბომბა? დიახ. ეს რა ავტომობილია? ჯერწურ დაშინგი. 25 წლის მოდელი, ხო არის ბომბა? წამოდი. ეს რა ავტომობილია? BYD. BYD, ხო არის ბომბა? გაიცინეთ რომ ვიღაცამ გაგვანძღა ბავშვი რატო არ იცინისო? ეს რა არის? ეს. ავატარი. ეს არის ავატარი, რომელიც მსგავსი ჯერ საქართველოსშიც მე მგონი არ დადის, მაგრამ ამას ქუთაისში დავათვალიერებთ ყველას. ეს არის სიკრი. ზიკერი. ზიკერი, რომელიც არის 25 წლის მოდელი. ეს არის ჩანგანი, 25 წლის მოდელი და ბიჭებო, დაიწყეთ დატვირთვა. ყველას გეპატიჟებით ქუთაისში კვირას პირველ საათზე, ხოლო ჩვენ ამ ავტომობილებს გავუძღვებით. გამოფენა იქნება კვირას პირველ საათზე. გისურვებთ წარმატებას.